Гибралтарში ყოფნისას თავი შეიძლება სხვა სამყაროში გეგონოთ. Британეთის კოლონიაში პირბადის დარება საავადმყოფო არაა, რადგან მოსახლეობის დიდი ნაწილი ვაქცინირებულია. Ацра უცხოეთიდან შემოსულ გიბრალტარის 10000 მუშაკსაც შეუტარდა. Барში ერთი წელი არ ყოფილვარ. Ძალიან გამიმართლა, რომ გიბრალტარში ვმუშაობ. Ацрили, როცა ხარ თავს ბევრად მშვიდად გრძნობ. Როცა გიბრალტარში შემოვდივარ და პირბადეს ვიხსნი, ძალიან ბედნიერი ვარ. გიბრალტარში აუცრელები მხოლოდ ის ადამიანები დარჩნენ, რომელთაც ვაქცინის გაკეთება არ სურთ. მთავრობის განცხადებით, მოსახლეობის დიდი ნაწილი ვაქცინირებულია. ბოლო 5 კვირის განმავლობაში გიბრალტარში კორონავირუსის ახალი შემთხვევა არ გამოვლენილა. ამჟამად კლინიკებში COVID-ით დაინფიცირებული არ გვყავს. Ресторанში ადამიანების რაოდენობაც აღარ არის შეზღუდული. Პირბადის დარება მხოლოდ საჯარო ტრანსპორტში, მაღაზიებსა და საავადმყოფოებში არის სავალდებულო. Შეზღუდების მოხსნამ დადებითად იმოქმედა ადგილობრივ ბიზნესზე. Ჯერჯერობით მხოლოდ ადგილობრივებს ემსახურებით. Ყველაზე მეტად გვჭირდება, რომ ტურისტები დაბრუნდნენ. Испанეთში რეგიონებს შორის გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვა მოიხსნა, რის შედეგადაც გიბრალტარში ტურისტებმა შემოსვლა დაიწყეს. Აქაურობა 3-4-ია ბელგიასთან შედარებით. ასეთი მდგომარეობა ბელგიაში შარშანდელი წლის მარტში იყო. დიდმა ბრიტანეთმა გიბრალტარი მწვანე ზონად გამოაცხადა, რაც იმას ნიშნავს, რომ გიბრალტარიდან მომავალ გზავრებს იზოლაციაში გადასვლა აღარ მოეთხოვებათ. Შედეგად გიბრალტარში სასტუმროების ჯავშნების რაოდენობა გაიზარდა. ჯავშნების რაოდენობა გაზრდილია. ფიქრობ, ამ ზაფხულს ჩვენი სასტუმრო გადავსებული იქნება. გიბრალტარის მაგალითი აჩვენებს იმას, რომ ვაქცინაცია პანდემიის დამარცხების ყველაზე ეფექტიანი გზაა.